უბედური შემთხვევა ბათუმის მაგნოლიაში შიდა სარემონტო სამუშაოების დროს 50 წლის გიორგი ძველაია დაიღუპა როგორც კომპანია დექსუსში აცხადებენ მშენებელი ტიხრის კედლის დემონტაჟის დროს კედლის ფრაგმენტმა მოიყოლა ცხედარს უკვე ჩაუტარდა ექსპერტიზა. ჩემთვის კარგად ცნობილი, მე უშუალოდ ვარ ამის თვითხელველი და მონაწილე, ამ ობიექტზე გადატეხვის მიზნით გამოყენებული იყო ეგრეთ წოდებული კაპბლოკი. კაპბლოკი არის სუბუქი კონსტრუქციისა, მაგრამ ძალიან მჩატე და მთლიანად, ესე იგი, ეს ცენტრფორისი გადატეხვის ყველა გედელი აშენებული არის კაპბლოკით. კომპანია დექსუსი ბათუმის მაგნოლიაში მომხდარი უბედური შემთხვევის გამომწოხარებას გამოთქვამს და გარდაცვლილის ოჯახს სამძიმარს უცხადებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ გიორგი ძველაია მშენებლობის დაწყებიდან მუშაობდა ამ ობიექტზე. უბედური შემთხვევის გამო მიმდინარეობს გამოძიება. უბედური შემთხვევა მოხდა ქუთაისში 61 წლის ნიკო მამაგეიშვილი ავტოქარხნის ტერიტორიაზე მიმდინარე მშენებლობიდან გადავარდა ის საავადმყოფოში მიყვანის შემდეგ გარდაიცვალა. მამაგეიშვილის ნათესავები ამბობენ, რომ შემთხვევა 6 ივნის ერთ წოდებული ჩინელების მშენებლობაზე მოხდა. ამანტყოფი ეს მამაგეიშვილი ნიკო შემოყვანილ იქნა სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ შემთხვევის ადგილიდან, ნუ ავტოქარხნის მიმდებარებად. ტერიტორიიდან ტრავმა ჰქონდა მიღებული სიმაღლიდან გადმოვარდნის შედეგად. დიაგნოზით შემოვიდა ტრავმჰემორაგიული შოკი მე-4 ხარისხის. მე გავიგე ბაზონიკოს გადაცვალება, რომ თითქოს ესე იგი პარლამენტში, მაგრამ მეორე პიროვნება ამბობს ავტოქარხანაშიო ჩინელებმა იყიდაო და ის ჩინელებიდან ნაყიდი რაღაცა შენობაზე ევიდნენ ანგრებზენ და გადმოვარდაო და მეტი არაფერი არ ვიცი, რა ვიცი. და პარლამენტიდან გადმოვარდაო, ვინ გითხა თავისუფლად? პარლამენტიდან ქუჩაში თქვენ ახანა, თვითონ მოსახლეებმა, მეზობლებმა და. რა თქოს? ნუ თვითონ პარლამენტის შენობიდან გადმოვარდაო.